ჩვენი სამრევლოს დიდი ძმა და მეგობარი ქრისტეს მიერი მიტროპოლიტი ნავპაქტისა ეროთოს ვლახოსი, რომელიც არ გვივიწყებს არასოდეს და ახლაც მან მისი კურთხევით, მისი კეთილმინებით და იგუმენია სილოანის მონაზონი ნინოს, ასევე ჩვენი კეთილის ყოფელი და ჩვენი სამრევლოს მეგობარის ხელით გამოგვიგზავნა ახლად კანონიზირებული წმინდანის კალენიკე დესელის წმინდა ნაწილი, რომელიც მისი მოძღვარია. ჩვენთვის ძალიან ძვირფასია მიტროპოლიტი ეროთოს ვლახოსი, ამეთუ იგი დღეს არის, შეიძლება ასე ითქვას, ერთ-ერთი უდიდესი მისიონერი ისი ქაზმისა, რომლითაც სულგმულობთ, რომლითაც ჩვენ ცოცხლობთ და სულიერად ვარცხობთ და უფლისაკენ მოგზას ვადგივართ ქრისტეს ვეძებთ. იესო ქრისტე, როგორც მიზანი ჩვენი ცხოვრებისა, რეალიზდება ჩვენ ცხოვრებაში მასთან ერთობა, როგორც ჩვენს უფალთან და ღმერთთან, სწორედ კონიერილოსვის წყალობი და სწორედ მიტროპოლიტი იეროთეოსი არის სწორედ ის ერთ-ერთი მართლაც თანამედროვე მისიონერი, რომელიც მთელ სამყაროში ქადაგებს და იგი ქადაგებს ჩვენთვისაც, იგი გვასწავლის ჩვენს და მადლობას უხდით მიტროპოლიტი იეროთეოს ვლახოს, მადლობას უხდით დედა ნინოს, რომლის დამსახურებითა ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია მეუფე იეროთეოსთან. ერთი რამ უდავოა, ხენა ყოფით იცნობა და ჩვენ ვიცით წმინდა კალენიკეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაყოფი თავად მიტროპოლიტი იეროთეოსი. შეგვეწიო წმინდა კალენიკე იმ დიდებულ და სიხარულით აღსავსე ღვაწლში და ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენ უფლის იესო ქრისტეს ძიება ჰქვია. ამინ.